მოგესალმებით. ვაგრძელებთ ბუნებისმეტყველების გზამკვლევის განხილვას, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას იმის შესახებ, როგორ წარიმართოს ბუნებისმეტყველების სწავლასწავლების პროცესი ეროვნული სასწავლო გეგმის მიზნების შესაბამისად. ვიდეო გაიდში წარმოდგენილი აქტივობები სარეკომენდაციო ხასიათს ატარებს. იგივე პრინციპზე დაფუძნებით, თქვენ თავად შეგიძლიათ დაგეგმოთ სრულიად განსხვავებული შინაარსის აქტივობები და განახორციელოთ თქვენს მოსწავლეებთან ერთად. წარმოდგენილი გაკვეთილები ეყრდნობა გრიფირებულ სახელმძღვანელოებს. კერძოდ, მოცემულ შემთხვევაში საუბარია ბუნებისმეტყველების მე-6 კლასის სახელმძღვანელოზე, გამომცემლობა კლიო, რუსუდან ქანთარიას, ლეილა ჩიჩუას, ნანა ბარნაველის, მარიამ კაშიას ავტორობით. ასევე გთავაზობთ გამოიყენოთ ტელესკოლის გაკვეთილი საჭმლის მონელება და ჯანსაღი კვება, რაც სასწავლო პროცესს უფრო საინტერესოს გახდის და დაგეხმარებათ სასწავლო მიზნების მიღწევაში. რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ მრავალ სხვა რესურსსაც, რომელიც კიდევ უფრო გაამრავალფეროვნებს სასწავლო პროცესს. ჩვენ დღეს საუბრობთ ცოცხალის სამყაროს სწავლების პროცესზე, თემა ცოცხალის სამყარო, მე-6 კლასი. თემის ფარგლებში დაგეგმილია რამდენიმე კომპლექსური დავალება, მაგალითად, როგორიცაა ყველა ორგანოს მუშაობა მნიშვნელოვანია ორგანიზმისთვის, ადამიანის რომელიმე ორგანოს მნიშვნელობის წარმოჩენა ბუკლეტის სახით, მოცემულ შემთხვევაში მოსწავლეებს ვამუშავებთ სამიზნეცნებაზე ორგანიზმების აგებულება და თვისებები, ძირითადი განსახილველი საკითხი ადამიანის ორგანიზმია. მეორე ფიზიკურ აქტივობაზე ორგანიზმის პასუხის წარმოდგენა კვლევის ანგარიშის საშუალებით. სამიზნეცნება ორგანიზმის აგებულება და თვისებები, რა თქმა უნდა, მაკროცნება კვლევაა მოცემულ შემთხვევაში და საკითხი, რომელსაც ვამუშავებთ, არის ადამიანის სუნთქვა და სისხლის მიმოქცევა. და კომპლექსური დავალება, რომელსაც დღეს განვიხილავთ, გახლავთ, რომელი ავირჩიოს ასუსტავები თუ ჯანსაღი საკვები, ჯანსაღი კვების უპირატესობის წარმოდგენა ვიდეო რგოლის სახით. სამიზნეცნება გახლავთ ჯანმრთელობა და დაავადება, მთავარი განსახილველი საკითხი არის ჯანსაღი კვება. რა თქმა უნდა, ძირითად რესურსად ვიყენებთ სახელმძღვანელოს, მოცემული გვაქვს პარაგრაფები, მე-4, მე-5, მე-6 პარაგრაფები, კვება და ჯანმრთელობა, პური და პარკოსნები, არაჯანსაღი კვება. და ვეყრდნობით სწორედ აი ამ პარაგრაფებში მოცემულ ინფორმაციას, ვიყენებთ სავარჯიშოებს, ასევე გთავაზობთ ტელესკოლის გაკვეთილს, საჭმლის მონელება, ჯანსაღი კვება, რომელიც მოცემული თემის შესწავლაში ნამდვილად დაეხმარება, მოცემული საკითხის შესწავლაში ნამდვილად დაეხმარება თქვენს მოსწავლეებს. აი, სწორედ ამ გაკვეთილზე არის საუბარი, საჭმლის მონელება, ჯანსაღი კვება. გაგაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. ხშირად შეხვდები ასეთ რეკლამას, ნაირ-ნაირი სასუსნავები და ჰოთ-დოგები თანაც სუპერფასად. მოიმარაგე და ჩაუჯექი შენ საყვარელ ფილმს ან თამაშს. შემოგვიარე და ისარგებლე ფასდაკლებით. მსგავსი რეკლამების ანკესზე ხშირად წამოეგებიან შენი თანატოლები. დაამუშავე ინფორმაცია ჯანსაღი საკვები, განახორციელე გამოკითხვა, რომლითაც დაადგენ შენი მეგობრების დამოკიდებულებას ჯანსაღი კვების მიმართ, განხორციელებული კვლევის საფუძველზე მოამზადე ვიდეო რგოლი, რომლითაც გააცნობ მეგობრებს, ჯანმრთელობისთვის რა საფრთხეს შეიცავს სასუსნავების, სწრაფი კვების პროდუქტების გამოყენება და დაანახებ ჯანსაღი კვების უპირატესობას. პროდუქტის პრეზენტაციის დროს ხაზგასმით წარმოაჩინე. რა შედეგი მოყვება მოზარდის მიერ სასუსნავებისა და სწრაფი კვების პროდუქტების სისტემატურად გამოყენებას. რატომ არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი საკვები ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის?
როგორც უკვე ვთქვით, სამიზნეცნება, გახლავთ ჯანმრთელობა და დაავადება. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა ხელს შეგვიწყობს, რომ მოსწავლეები გავიყვანოთ ბუნებისმეტყველების მეორე შედეგზე, დაწყებითი საფეხურის მეორე შედეგზე, დავამუშავებთ ძირითად საკითხს ჯანსაღი კვება, რა თქმა უნდა, ისეთ ქვესაკითხებზე ვიმუშავებთ, როგორიცაა სწრაფი კვება, საკვების შენახვა, საკვების ვარგისიანობის დადგენა, ქვეცნება, ჯანსაღი კვება და სამიზნეცნების მკვიდრი წარმოდგენები, რომელზეც უნდა გავიდნენ ჩვენი მოსწავლეები, გახლავთ მეორე მკვიდრი წარმოდგენა ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვა მნიშვნელოვანია ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. როგორც ხედავთ, შეფასების კრიტერიუმები, რა შედეგი მოყვება მოზარდის მიერ სასუსნავების და სწრაფი კვების პროდუქტების სისტემატიურ გამოყენებას, ან რატომ არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი საკვები ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის, ნამდვილად გაგვიყვანს აი ამ კითხვაზე პასუხის გაცემით მოსწავლეები გადიან სამიზნეცნების მეორე მკვიდრ წარმოდგენაზე. მოცემულ სქემაზე თქვენ ხედავთ ცოდნის კონსტრუირების პროცესს, კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესს, რომელიც იწყება კომპლექსური დავალების პირობის გაცნობით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, რადგან ჩვენი მოსწავლეები კარგად უნდა იცნობდნენ კომპლექსური დავალების პირობას, კარგად უნდა გაიაზრონ, რა საკითხს ამუშავებენ და რას ვითხოვთ მათგან, რა შემოქმედებითი პროდუქტი უნდა მოამზადონ კომპლექსური დავალების შესრულების პროცესში. ბოლო სვეტში თქვენ ხედავთ სამიზნეცნებას, ანუ გრძელვადიან მიზნებს, სამიზნეცნებას, შედეგებს და მკვიდრ წარმოდგენებს, რადგან ყველა აქტივობა, რესურსები, რომლებსაც გამოვიყენებთ ჩვენ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში, სწორედ მიემართება იმას, რომ ჩვენი მოსწავლეები გავიყვანოთ სამიზნეცოდნაზე, სამიზნეცნების მკვიდრ წარმოდგენებზე და მივაღწიოთ ეროვნული სასწავლო გეგმით განსაზღვრულ შედეგებს. ამისთვის, რა თქმა უნდა, ვიყენებთ უპირველეს ყოვლისა სახელმძღვანელოს რესურსებს, ასევე დამატებით რესურსებს, რაც უფრო საინტერესოს ხდის სწავლა-სწავლების პროცესს, გეგმავთ საინტერესო აქტივობებს და საკვანძო შეკითხვა, რომელიც დაესმის მოცემულ კომპლექსურ დავალებას, არის როგორ წარმოვაჩენ ვიდეორგოლის საშუალებით ჯანსაღი კვების მნიშვნელობას ადამიანის ჯანმრთელობისთვის. პირველ ეტაპზე, როგორც გითხარით, კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა და იმაზე მსჯელობა თუ რა პროდუქტი უნდა წარმოადგინონ მოსწავლეებმა, მეორე ეტაპზე დაგეგმილი გვაქვს ორი ნაბიჯი, ანუ რა ჩვენ გვაქვს შეფასების ორი კრიტერიუმი, თითოეულ ნაბიჯზე, თითოეულ კრიტერიუმზე მუშაობთ და საბოლოო ჯამში მოცემულ კომპლექსურ დავალების შესრულებას, აი მეორე ეტაპზე ჭირდება 4 გაკვეთილი, ანუ მეორე და მესამე გაკვეთილი დაეთმობა იმას, რომ დავამუშაოთ შეფასების პირველი კრიტერიუმი, რა შედეგი მოყვება მოზარდის მიერ სასუსნავების და სწრაფი კვების პროდუქტების სისტემატურად გამოყენებას და მეორე ნაბიჯზე ვამუშავებთ მეორე კრიტერიუმს, რატომ არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი საკვები ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. მას შემდეგ, რაც უკვე ამ ნაბიჯებს გავივლით, ჩვენი მოსწავლეები შეძლებენ წარმოადგინონ შესრულებული კომპლექსური დავალება. დაუბრუნდეთ ახლა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესს და როგორც უკვე გითხარით, პირველი გახლავთ სწორედ კომპლექსური დავალების პირობის გაცნობა და მსჯელობა იმაზე, რა სახით უნდა წარმოადგინონ კომპლექსური დავალების პროდუქტი. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ მოსწავლეებს ვთხოვთ ვიდეორგოლის შექმნას. რა თქმა უნდა, შესაძლებელია მათთვის ნაკლებად ცნობილი იყოს, როგორ უნდა შექმნან ვიდეორგოლი, ან საერთოდ რა არის ვიდეორგოლი, ამიტომ დაგვჭირდება ამ საკითხებზეც მუშაობა. მაგალითად, ჩვენ გთავაზობთ მოსწავლეებს აჩვენოთ ვიდეორგოლის ნიმუში,
რომელიც შექმნილია უფროს კლასელების მიერ. და ჩვენების პროცესში თან ისაუბროთ ზოგადად ვიდეო რგოლის მახასიათებლებზე. ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლია შემოთავაზებული. ასევე გთავაზობთ რესურსებს 3D ანიმაცია და ანიმაციური სცენის შექმნა. 3D ანიმაცია, აი ამ რესურსის საშუალებით თქვენ მოსწავლეებს უნდა ესაუბროთ, როგორ შეიძლება PowerPoint-ში ანიმაციური სცენის შექმნა, 3D ანიმაციის შექმნა და არის კიდევ ერთი რესურსი ანიმაციური სცენის შექმნა PPT პრეზენტაციაში და აი ამაზეც შეგვიძლია რომ ვესაუბროთ მოსწავლეებს და უშუალოდ ვაჩვენოთ როგორ არის შესაძლებელი აი ამ ანიმაციური სცენების შექმნა. მას შემდეგ რაც ამ ინფორმაციებს მივაწვდით ჩვენს მოსწავლეებს, რა თქმა უნდა, კარგი იქნება იმის შემოწმება, თუ როგორ გაიაზრეს მოსწავლეებმა ჩვენს მიერ მიწოდებული რეკომენდაციები და კარგი იქნება თუ უშუალოდ თქვათ გაკვეთილის პროცესში ვთხოვთ პატარა ანიმაციური სცენის შექმნას ან 3D ანიმაციის შექმნას გაკვეთილის პროცესში და წარმოდგენას. გასაკვირველია იმისთვის რომ გავიდეთ სამიზნე ცოდნაზე, ანუ ჩვენ მოსწავლეებს ვთავაზობთ სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაზე ორიენტირებულ შეკითხვებს. მაგალითად, რა საკითხზეა შექმნილი ვიდეო რგოლი? შეგექმნია თუ არა ანიმაციური სცენა? რა მიზნით იქმნება ზოგადად ვიდეო რესურსები? რა დანიშნულება აქვს ანიმაციური სცენის შექმნას? როგორ შექმენი ვიდეო რესურსი? როგორ შექმენი ანიმაციური სცენა? რომელი რესურსი იყო უფრო აღქმადი და დაგეხმარა საკითხის გააზრებაში? ანუ ეს კითხვები, ასევე რესურსების გამოყენება აი ამ პირველ ეტაპზე ემსახურება იმას, რომ მოსწავლეებმა კარგად გაიაზრონ კომპლექსური დავალების პირობა და ასევე არამხოლოდ იცოდნენ რა სახით უნდა წარმოადგინონ კომპლექსური დავალების პროდუქტი ვიდეო რგოლი, არამედ დასახონ გეგმა, რა ნაბიჯები უნდა გადადგან იმისთვის, რომ შეძლონ ვიდეო რგოლის შექმნა. გააჩნია რა გამოცდილება ექნება ჩვენს მოსწავლეებს, შესაძლებელია მათთვის ეს პირველი მცდელობა იყოს, ამიტომ აი ამ პირველ ეტაპზე შეიძლება რამდენიმე გაკვეთილის დათმობაც კი მოგვიწიოს. თუ მათი გამოცდილება უკვე სერიოზულია და აქვთ ნამუშევარი ამ მიმართულებით, მაშინ შეიძლება გაცილებით ნაკლებ დროში ჩაეტიოთ და გაცილებით ნაკლებ დროში მოსწავლებისთვის უკვე ნათელი და მკაფიო იყოს რა და როგორ უნდა შექმნან კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესში. გადავდივართ უკვე მეორე ეტაპზე, როდესაც კომპლექსური დავალების შინაარსზე ვმუშაობთ. პირველ ნაბიჯზე ვახორციელებთ ისეთ აქტივობებს, რომლებიც მოსწავლეებს საშუალებას მისცემს უპასუხონ კითხვაზე, რა შედეგი მოყვება მოზარდის მიერ სასუსნავების და სწრაფი კვების პროდუქტების სისტემატურად გამოყენებას. გავდივართ ჯანმრთელობა და დაავადების მეორე მკვიდრ წარმოდგენაზე. გასაკვირველია, აქაც გთავაზობთ რესურსებს და აქტივობებს. ეს აქტივობები სარეკომენდაციოა, გასაკვირველია, თქვენ შეგიძლიათ ყველა გამოიყენოთ, ზოგიერთი გამოიყენოთ, ჩაანაცვლოთ სხვა აქტივობებით და ასე შემდეგ. უპირველეს ყოვლისა გთავაზობთ რესურსად გამოიყენოთ ტელესკოპის გაკვეთილი, საჭმლის მონელება და ჯანსაღი კვება და შემდეგ უკვე სთხოვოთ მოსწავლეებს სქემაზე ამოიცნონ ადამიანის საჭმლის მომნელებელი ორგანოები. ამის შემდეგ უკვე მეორე აქტივობად გთავაზობთ სახელმძღვანელოს ტექსტის ანალიზს, მეოთხე პარაგრაფი, სადაც მოცემულია კვება და ჯანმრთელობა, მოსწავლეები დამოუკიდებლად კითხულობენ ტექსტს და შემდეგ ხდება
ამ ტექსტის ანალიზი და მოსწავლეები პასუხობენ მასწავლებლის მიერ დასმულ შეკითხვებს. შეიძლება ვთხოვოთ, რომ თავად დაუსვან შეკითხვები ერთმანეთს და ასე გავიგოთ, რამდენად კარგად გაიაზრეს მოცემული ტექსტი. შემდეგი აქტივობა, რასაც გთავაზობთ, ეს გახლავთ კვებითი პირამიდის ანალიზის და საკვებზე მოზარდის დღიური ენერგეტიკული მოთხოვნილების საფუძველზე ერთი კვირის კვების რაციონის შედგენა. სახელმძღვანელოში მოცემული გვაქვს კვების პირამიდა 39 გვერდზე. აი ამ კვების პირამიდაზე დაყრდნობით, ასევე საკვებზე მოზარდის დღიური ენერგეტიკული მოთხოვნილების საფუძველზე მოსწავლეს ვთხოვთ შექმნას ერთი კვირის კვების რაციონი და წარადგინოს თანაკლასელების წინაშე. ძალიან საინტერესოა ხოლმე ეს აქტივობა მოსწავლეებისთვის და უკვე აკეთებენ დასკვნას რამდენად სწორად იკვებებიან, რამდენად ჯანსაღია მათი კვება. შემდეგი აქტივობა გახლავთ საღებავის შემცველობის დადგენა რუხპურში, ანუ ეს უკვე კვლევითი აქტივობაა. თქვენ იცით, რომ კვლევა გახლავთ მაკროცნება და ამ მაკროცნებაზე მუშაობთ ყველა საგნის სწავლებისას, თუმცა ბუნებისმეტყველების სწავლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ კუთხით და რასაკვირველია შეუძლებელია, რომ ისე დავგვეგმოთ ჩვენი სამუშაო, რომ არ გავითვალისწინოთ კვლევითი აქტივობები. ძალიან მარტივი და საინტერესო კვლევა უნდა ჩაატარონ მოსწავლეებმა. კვლევის ინსტრუქცია მოცემული გვაქვს სახელმძღვანელოში, პარაგრაფი მე-5-ში პური და პარკოსნები. მათ უნდა აღმოაჩინონ რუხპურში არის თუ არა საღებავი და კვლევის შედეგები წარმოადგინონ თანაკლასელების წინაშე. აი ამ კვლევითი აქტივობის განხორციელების შემდეგ გთავაზობთ მოსწავლეებს შესთავაზოთ ვიდეო ჯანსაღი კვების მნიშვნელობაზე. და აი ეს ვიდეო ძალიან საინტერესოა. და ასევე შესთავაზოთ საინფორმაციო ტექსტი ჯანსაღი ცხოვრების წესი, სადაც მოცემულია რას ნიშნავს ჯანსაღი ცხოვრების წესი, რა შემდგომლობას მისი არსი, პრინციპები და აი ამ ვიდეოს და საინფორმაციო ტექსტის ანალიზის შემდეგ მოსწავლეებს ვთავაზობთ უკვე დისკუსიას ცხოვრების ჯანსაღ წესსა და სწორი კვების მნიშვნელობაზე. რასაკვირველია სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაში დაგვეხმარება შეკითხვები, რომელიც გვაქვს მოცემული, მაგალითად, რა კავშირია ჯანსაღ კვებასა და ადამიანის ჯანმრთელობას შორის. აი ამაზე როცა იფიქრებს მოსწავლე, ამ კითხვაზე პასუხი უკვე დაეხმარება შეფასების კრიტერიუმის კითხვასაც გასცეს პასუხი. რა შეიძლება იყოს ჭარბწონიანობის მიზეზი? ეს ნამდვილად ყოველთვის აინტერესებთ ხოლმე ამ ასაკში მოსწავლეებს. რომელი პროდუქტები უნდა შედიოდეს ჯანსაღი კვების რაციონში, რატომ გვირჩევენ დიეტოლოგები ხილის და ბოსტნეულის ჩართვას კვების რაციონში, რატომ უნდა ჩართოთ კვების რაციონში პური, პარკოსნები, რატომ არის მნიშვნელოვანი რძის და რძის პროდუქტების მიღება. ესე იგი მოსწავლეების ყურადღებას ვამახვილებთ ისეთი პროდუქტების მნიშვნელობაზე, როგორიც არის ხილი, ბოსტნეული, პარკოსნები, რძის პროდუქტები და მსჯელობთ მათი მიღების აუცილებლობაზე. რა ითვლება სწრაფი კვების პროდუქტებად? ყველაზე ხშირად კვების რომელი ქსელი სტუმარი ხარ? რატომ მიმართავ სწრაფი კვების ობიექტებს ან სასუსნავების შეძენას? რას ნიშნავს შენთვის ჯანსაღი კვება? როგორ ფიქრობ, ჯანსაღად იკვებები? ანუ მოსწავლე აფასებს საკუთარ კვებას და გამოაქვს დასკვნები.
როგორია შენი კვლევის შედეგები აღმოაჩინეს აღებავი რუხპურში? ეს კითხვა დაისმება, როდესაც უკვე კვლევითი აქტივობა იქნება განხორციელებული. რა ნაბიჯები გადადგი კვების რაციონის შესადგენად? თქვენ იცით, რომ აქტივობა მესამე სწორედ კვებითი რაციონის შედგენა იყო და აი აქ უკვე ვამახვილებთ ყურადღებას იმაზე, რა ნაბიჯების გადადგმა დასჭირდა მოსწავლეს იმისთვის, რომ შეედგინა კვების რაციონი. რამდენად განსხვავდება შენ მიერ შედგენილი კვების რაციონი შენი თანაკლასელების რაციონისგან. ანუ აი აქ შედარებაზეც ძალიან კარგი იქნება აქცენტებს თუ გავაკეთებთ. ვფიქრობ, ამ აქტივობების განხორციელება პასუხები დასმულ შეკითხვებზე მოსწავლეებს საშუალებას მისცემს, რომ საბოლოო ჯამში გასცეს პასუხი კითხვაზე, რა შედეგი მოყვება მოზარდის მიერ სასუსნავების და სწრაფი კვების პროდუქტების სისტემატურად გამოყენებას. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ მეორე ნაბიჯზე, რომლის ფარგლებშიც განხორციელებული აქტივობები მოსწავლეს მისცემს საშუალებას უპასუხოს კითხვაზე, რატომ არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი საკვები ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. გთავაზობთ, რა თქმა უნდა, რამდენიმე რესურს, უპირველეს ყოვლისა სახელმძღვანელო პარაგრაფი 6, სადაც არაჯანსაღ კვებაზეა ინფორმაცია მოცემული და მოსწავლეებმა უნდა გაანალიზონ სახელმძღვანელოს ტექსტი და იმსჯელონ, რა საფრთხე ემუქრება ადამიანის ჯანმრთელობას საჭმლის მომნელებელი ორგანოების დაზიანებისას. ასევე მოსწავლეებს თავაზობთ საპრეზენტაციო მასალას საკვების შენახვის შესახებ, როგორ უნდა შევინახოთ საკვები პროდუქტები, რომ მათ შეინარჩუნონ თავისი თვისებები. აი ესეთი საპრეზენტაციო მასალაა, საკმაოდ საინტერესო და მოსწავლეები მსჯელობენ საკვები პროდუქტების შენახვის წესების და დაცვის შესახებ. შემდეგი აქტივობა, ეს ისევკვლევითი აქტივობაა, ეს გახლავთ ეტიკეტის კვლევა. მოსწავლე უნდა გაეცნოს სხვადასხვა პროდუქტის ეტიკეტს, დაადგინოს პროდუქტების შენახვის ვადა და შემცველი კონსერვანტები. ეს დავალება სახელმძღვანელოშიც არის მოცემული და შეგვიძლია ინსტრუქცია სწორედ სახელმძღვანელოს დავალებიდან ავიღოთ. კვლევის ინსტრუქცია. და ბოლო აქტივობა, რომელსაც გთავაზობთ, ეს არის ჯანსაღ კვებასთან დაკავშირებული სლოგანების შექმნა და წარმოდგენა თანაკლასელების წინაშე. კითხვები, რომელიც დაეხმარება მოსწავლეებს სამიზნე ცოდნის კონსტრუირებაში, გახლავთ შემდეგი. რა საფრთხე ემუქრება ადამიანის ორგანიზმს საჭმლის მომნელებელი სისტემის დაზიანებისას? რატომ არის მნიშვნელოვანი ჯანმრთელობისთვის ჯანსაღი კვება? რა უპირატესობა აქვს ცხოვრების ჯანსაღ წესს? რა გვიშლის ხელს, რომ ჯანსაღად ვიცხოვროთ? რა პრობლემები გაქვთ ჯანსაღ კვებასთან დაკავშირებით? გაგიკეთებიათ თუ არა რაიმე არსებული პრობლემის გადასაჭრელად? გინახავთ თუ არა სხვების მიერ ამ მხრივ გადადგმული ნაბიჯები? რა კავშირშია ჯანსაღი კვება ადამიანის დღეგრძელობასთან, ბედნიერებასა და შრომის უნარიანობასთან? როგორ დავაფიქროთ ანატოლები გამოკვეთილ პრობლემებზე? როგორც ხედავთ, ეს არის კითხვები, რომლებიც მოსწავლეებისგან მოითხოვს საკითხის კარგად გააზრებას, გაანალიზებას, მათ უნდა დააკავშირონ ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ადამიანის დღეგრძელობასთან, შრომის უნარიანობასთან, ბედნიერებასთან და ამავე დროს იფიქრონ, უკვე გამოკვეთილ პრობლემებზე, როგორ დააფიქრონ თანატოლები, რა ნაბიჯები გადადგან ამისთვის. ვფიქრობ, მოცემული აქტივობები ამ კითხვებზე პასუხის გაცემა მოსწავლეებს დაეხმარება უპასუხონ, რატომ არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი საკვები ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. მას შემდეგ, რაც აი ამ ორივე ნაბიჯს გავივლით ჩვენს მოსწავლეებთან ერთად, ვფიქრობ, ისინი მზად იქნებიან, რომ წარმოადგინონ კომპლექსური დავალების პროდუქტი და მოცემულ შემთხვევაში ეს გახლავთ უკვე ვიდეო რგოლი.
დავალების წარდგენის პროცესში შეიძლება მათ დაუსვათ ისეთი შეკითხვები, როგორიცაა აღწერე, როგორ წარიმართა დავალებაზე მუშაობის პროცესი, რა პროდუქტი შექმენი, რა საკითხს შეეხება შენ მიერ მომზადებული დავალება, რატომ შექმენი ვიდეო რგოლი და რისი თქმა გინდოდა მისი საშუალებით, ვინ შეიძლება დაინტერესდეს შენ მიერ შექმნილი კომპლექსური დავალებით და რატომ. რა დაბრკოლებებს წააწყდი დავალებაზე მუშაობის პროცესში. რას გააკეთებდი სხვაგვარად ახლა რომ იწყებდე დავალებაზე მუშაობას. შენი აზრით რით გავს და რით განსხვავდება შენი დავალება თანაკლასელების ნაშრომებისგან. ანუ შეიძლება დაუსვათ ყველა ეს კითხვა, ანუ კიდევ რაიმე სხვა კითხვები, მთავარია რომ მოსწავლეები კიდევ ერთხელ დავაფიქროთ გაწეულ სამუშაოზე, მუშაობის პროცესზე და იმაზე თუ რა პრობლემები გამოიკვეთა, როგორ გადაჭრა პრობლემები და დაბრკოლებები, როგორ გაუმკლავდა დაბრკოლებებს და რას გააკეთებდა, ვთქვათ, ხელახლა რომ იწყებდეს მუშაობას. ანუ ამ კითხვებზე პასუხი კიდევ ერთხელ დააბრუნებს მოსწავლეს შესასწავლ განსახილველ საკითხთან და ამავე დროს ხელს შეუწყობს მეტაკოგნიტური უნარების განვითარებას. რასაკვირველია, სწავლა-სწავლების პროცესისთვის რეკომენდებულია აქტიური სწავლა, მოსწავლე არის აქტიური მონაწილე სასწავლო პროცესის, მასწავლებელი არის ფასილიტატორი, რომელიც წარმართავს ამ პროცესს. რასაკვირველია, ჩვენი მუშაობა ეყრდნობა კონსტრუქტივიზმის პრინციპებს, ანუ წინარე ცოდნაზე დაყრდნობით ხდება ახალი ცოდნის კონსტრუირება. მნიშვნელოვანია სწავლის სწავლა და მეტაკოგნიტური უნარების ჩამოყალიბება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ და ხელს ვუწყობთ ცოდნის სამივე კატეგორიის ჩამოყალიბებას. ინფორმაციის ორგანიზებას და ურთიერთდაკავშირებას. ანუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს შერჩეული რესურსები იყოს საინტერესო, მრავალფეროვანი, რაც ხელს შეუწყობს მოსწავლების აქტიურ ჩართვას, მოტივაციის და ინტერესის გაზრდას და საბოლოო ჯამში გაგვიყვანს ეროვნული სასწავლო გეგმის მიზნებსა და შედეგებზე. ეს არის ის, რაც მინდოდა დღეს წარმომედგინა მოცემული ვიდეო გაიდით. კითხვების შემთხვევაში შეგიძლიათ დამირეკოთ მოცემულ ტელეფონზე ან მომწეროთ ელექტრონულ პოსტაზე, რომელიც ჩანს ეკრანზე. მე ვარ ხაზზე, მზად ვარ გიპასუხოთ დასმულ შეკითხვებზე, შეძლების დაგვარად რასაკვირველია. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, წარმატებებს გისურვებთ.